ვარ ფინალი. ესე იგი თამაში დაგვჭნენ 5 მოთამაშე. ესენი გახლავთ დავით ქარცივაძე, ნანიკო ხაზარაძე, მიშა ბაღათურია, რობერტ გულიშვილი და პაატაკ ძელიშვილი. ისევ ოლინი და ისევ 4700. ფიქრობს ნანიკო, ისევ ფიქრობს ნანიკო. ხო. ნანიკომ თუ ასე გააგრძელა თამაში, აი ესეთი აქტიურობით და ესეთი წარმატებით, პრინციპში ერთ-ერთი სერიოზული კანდიდატი არის ფინალისტობის. იქ მოხვედრის. იქ მოხვედრის, რა თქმა უნდა. აი ახლა ვნახოთ, რას მოიმოქმედებს ნანიკო. სერიოზული მოსაკითხებელი ვარ. მართლა სერიოზული. 3700 სულ რა. ვიცი, მაგრამ ვფიქრობ. აი, კარტის გატანა შეიძლება. შეიძლება. დავხედე, ანუ დავფიქრე. რატო გავწვი? რატო? აი, მე მოპატიეთ ამას. 3700 უნდა დავამატო? თქმა უნდა, თამაში ისე უნდა მიმდინარეობდეს, რომ თამაშის წესები არ დაირღვეს და შესაბამისად დილერმაც აქვს საკმარისი. ხო. ხახა აქვს დარჩა. შენ გამოხალხი ფეხზე წამოდგან. ოლინზე. წყალბურთს თამაშობ ბავშვობიდან, მამაჩემი სპორტსმენი იყო, წყალბურთელი დინამო თბილისში თამაშობდა. მე ძალიან მინდოდა წყალბურთის თამაში, საქართველოს ნაკრებში თამაშობ. წყალბურთი ჩემთვის არის ყველაფერი. წყალბურთს მე ვცდილობ, რომ მეგობრებთან ერთად გავატარო დრო. ძირითადად ისევ წყალბურთელებთან ერთად მიწევს. წყლის გარეთაც ურთიერთობა რა. ჩემი ძმა გიო არის მეუთული რავი ისე რომ ჩემზე ბევრად ძლიერი ხო არის და არის ძალიან ძლიერი მოთამაშე საერთოდ. ამან მასწავლა პოკერის თამაში. მიშასაც დააინტერესა ამის თამაში და თავიდან მიყურებდა და თავისთვის აითვისა ძალიან ბევრი რამე. შემდეგ რამოდენიმე რჩევა მეც მივეცი, ძალიან გამიხარდა რომ დამირეკა, რომ გავიდა ტელევიზიაში პოკერ რინგზე. რამოდენიმეჯერ აქვს სულ ალბათ მოთამაშეები, არ არის არც გამოცდილი მოთამაშე, მაგრამ იმედია წარმატებას მიაღწევ და კი გაუწევს კონკურენციას, იმიტომ რომ ძალიან მონდომებულია და მიზანდასახულია, აქ მოთმინების უნარი, შეუძლია ნერვების კონტროლი, რაც პოკერში ძალიან მნიშვნელოვანია. ესე გამიხსნა Royal Flash რა და გავჭერი კარი. და იგივე მითხრა რომ აიო ძალიან იღბლიანი ხარ და მართლაც აი მოხდი ესე ყველას გასაკვირვად ამ შესანიშნავ ტურნირზე. აუ ისევ იგივე მდგომარეობაში რო ვართ, იცი? ტუზი დამადა, ტუზი 6. ესე იგი მიშა ბაღათურიას ტუზი დამაქვს. პოკერში გინდა. და ნანიკო ტუზი 6-იანით გაუსწორა. ეს ძალიან გაბედული ნაბიჯია. აი მე რო ამბობ ხოლმე ხანდახან რომ რისკი აუცილებელია თქო უნდა გავედოთ და რა თქმა უნდა ნანიკო სამოვიდა თავისი 6-იანი. და ფლობზე წინ არის უკვე. ეხლა თუ დამა არა მოვა მე-4 მე-5-ზე, დევამზე და რივერსზე. ტუზი არ შველის მარტო ტუზი. ტუზი არ შველის. მიშას არანაირად. ვითარდება, აი კინოში რო ვითარდება ხოლმე, ხო იცი რაღაც ადგმული რო გონია, რა მუსიკა უნდა მიდიოდეს და ნანიკო ნერვიულობს, მაგრამ მე ფიქრობ ძალიან დიდი სანერვიულო არ აქვს. ისიც რა მეცნერვიულობ ნანიკოს თავარი გაკეთდა, ისე 6-იანი რო ამოვიდა, იმალ გააკეთა უკვე თავის საქმე. და პრინციპში სასტრიტე ხომ არ არის თქვი, წამით დავაკვირდები ახლავე ფლობს. არა, სასტრიტე არ არის, არაფერი საშიში არის, არა. შეგვიძლია ტაში დაუკრათ ნანიკოს. პრინციპში ნანიკოს გაბედულებამ თავისი გაიტანა. მილოცოები, ჩვენგან მილოცოები. ბრავო. ფიქრობ რომ ოლინი შესასვლელი იყო ტუზ დამაყავში, ნანიკო იღბლიანი როგორც ხალხი ის სამხდა და გაიხსნა ფლობზე 6-იანი და გაუმართლა. მაგრამ გულშემატკივრობ ნანიკოს ბოლომდე გაუმართლოს თუ გამართლება.